ყველა დროის ჩემი გაგებით ერთ-ერთი საუკეთესო რომანი. ზოგადად ჩემს პირად, ასე ვთქვათ, ლიტერატურულ სივრცეში გამორჩეული ადგილი უკავია მიხეილ ჯავახიშვილს და კიდევ უფრო გამორჩეული ადგილი უკავია აი ამ რომანს, ეს არის ჯაყოს ხიზნები, ყველასთვის კარგად ცნობილი. მაგრამ მე ვთქვი, რომ ეს არის რომანი, რომელიც არც ერთ ეპოქაში არ დაკარგავს თავის აქტუალობას. დღესაც ზუსტად ისეთივე აქტუალურია ეს რომანი, როგორც იყო 1924 წელს, როცა ეს დაიბეჭდა. ბატონო, წარსულის წიგნი ვერ გახდა. არასოდეს ვერ გახდება, მით უმეტეს იმ ყოფაში, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით ახლა. პირველად, როდესაც წავიკითხე სხვათაშორის ეს რომანი, ვიყავი სადღაც 14-15 წლის. საბჭოთა კავშირის დროინდელი პერიოდია, მე საბჭოთა მოსწავლე ვიყავი და ეხა იმ პერიოდში, როდესაც კითხულობ, ხო, ყოველთვის ეძებ რაღაც გმირებს, ისეთ გმირებს, რომელსაც შეგიძლია მიბაძო. მაგალითად, იმ პერიოდში წავიკითხე დათოთაშკია და სულ მინდოდა, რომ ეგეც სამართლიანი ადამიანი ყოფილიყავი ცხოვრებაში, როგორც დათოთაშკია იყო. როდესაც წავიკითხე ჯაყოს ხიზნები, ეს იყო ჩემთვის სრულიად შოკი. კი. აი, თავზარი დამეცა პირდაპირ მნიშვნელობით. დღემდე მახსოვს აი ეს ემოცია, რომელიც დითხანს გამყვა, რომ აი რამ დააწერინა ეს. პირველი კითხვა ეს იყო, რომ აი რამ დააწერინა ამ კაცს ეს. ა ბუნებრივია, მე დავიწყე უკვე ამან მიბიძგა იმ ქეთკა, რომ დამეწყო შესწავლა თავად მიხეილ ჯავახიშვილის ბიოგრაფიის და წავსულიყავი როგორ და რა პირობებში დაიწერა ეს წიგნი და კიდევ უფრო საინტერესო აღმოჩნდა ის რეალობა, რომელსაც გავეცანი, იმიტომ რომ 1923 წელს, როდესაც მიხეილ ჯავახიშვილი დააკავეს, როდესაც ნაციონალ დემოკრატები დააკავეს, მასაც დახვრეტა მიუსაჯეს და მაშინ პავლე ინგოროყვას და სხვა საზოგადო მოღვაწეების ძალიან დიდი თხოვნის შედეგად სერგო ორჯონიკიძემ შეიწყალა მიხეილ ჯავახიშვილი და 6-თვიანი პატრულობის შემდეგ გამოუშვა ციხიდან და ციხიდან გამოსვლის შემდეგ 24 წელს უკვე გამოვიდა ეს რომანი. ეს იყო მიხეილ ჯავახიშვილის, ასე ვთქვათ, პროტესტი. პროტესტი, რომელიც გამოხატა იმ წყობილების მიმართ, რომელიც მაშინ არსებობდა და როდესაც აი ვიჩიჩქნებოდა თავად მიხეილ ჯავახიშვილმა მომცა აი ამ რომანის გასაღები, იმიტომ რომ 14-15 ასაკში ვერ აღიქვა ამ რომანი ისე რეალურად, როგორ რაც არის. კი ხვდებოდი, რომ აი ამ პიროვნული ტრაგედიის უკან კიდე უფრო დიდი მნიშვნელობის რაღაც იდო და აი სწორედ ამისთვის უნდა მიმეკვლია და ეს გასაღები სწორედ მიხეილ ჯავახიშვილმა მომცა, როდესაც წავიკითხე მისი ჩანაწერები, სადაც ეწერა, რომ ჯაყო გმინვაა ჩემი სულისა. ეს იყო და მართლაც მარტო მიხეილ ჯავახიშვილის სულის გმინვა კი არისო, ჯაყოს მთელი ერის სულის გმინვაა რეალურად, ასე არის, ხო? აი ეს დაბეჭავებული ერის გმინვა, რომელიც მზად არის ლუკმაპურის საშონელად თავის დამპყრობელს დაუდგეს მონად, ხო? აი ეს არის მთელი ერის ტრაგედია ასახა. მე იშვიათად მახსენდება ესეთი ნაწარმოები, რომელიც აი რეალურად აი სარკის ეფექტს ასახავს პირდაპირ იმ რეალობის ყოველგვარი შელამაზების გარეშე. ამას ძალიან დიდი გმირობა ჭირდებოდა იმ პერიოდში, რომ აი ეს ნაწარმოები გამოსულიყო და სხვათაშორის პირველად ეს ნათობში დაიბეჭდა 24 და 25 წლებში ორჯერ დაიბეჭდა ნათობში და 25 წელს რუსთაველის თეატრში მიხეილ ჯავახიშვილს და არამხოლოდ მიხეილ ჯავახიშვილს, მის გმირებს ამ ნაწარმოების გმირებს მოუწყეს სახალხო სასამართლო. არა, საუცადოდ გაასამართლეს და აი ჯვარსაცვეს მართლაც მიხეილ ჯავახიშვილი. და ზალიკო, ჩანართის სახით ესეც რა უცნაურია, არა, რომ 70-იანი წლების ბოლოს ასეთივე პრინციპში, ნუ არა პირდაპირ სასამართლო მოეწყო თემურჩხეიძის ცნობილი ტელესპექტაკლის მიმართ, ხო? იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე სკანდალური ნაწარმოები იმ დროისათვის და მე ვფიქრობ, და 70-იანი წლებში ზუსტად ისეთივე სკანდალური ნაწარმოები იყო, ხო? როდესაც თემურჩხეიძის ეს ცნობილი დადგმა გამოვიდა ძალიან კარგი და ძალიან ავთადელ მაღარაძე და მოდარ ბალობლიშვილი დანაფაშვაშენ პენიერ შესრულებით, ხო? და მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერ, როდესაც შეეხე, ვინც არ უნდა შეეხოს ამ წიგს, ეს იქნება კინო, თეატრი, რაც იქნება, ყოველთვის იქნება განჯისაგანი. და რატომ იქნება, იცით, ჩემს აზრით განჯისაგანი? იმიტომ რომ ჩვენ არ გვიყვარს საკუთარ თავზე სიმართლის, როდესაც სიმართლეს საკეთ შეგახედებენ და სიმართლეს გვეუბნებიან, ხომ? აი ამით იმ პერიოდში მიხეილ ჯავახიშვილმა უბრალოდ ჩვენს ინტელიგენციას, ხო, ხალხს უთხრა, რომ აი დღეს ესა ვართ ჩვენ ხალხი. უმოქმედობა, ხო? ეს თეიმურაზები ვართ. თეიმურაზების თავი, ხო? საქართველოს არის თეიმურაზი. და არავის არ სურს, რომ თავი გაიგიოს თეიმურაზთან. ბუნებრივია და ეს და ყოველთვის ამას მოყვება, ბუნებრივია ყოველთვის პროტესტი საზოგადოების მხრიდან, რომ რა თქმა უნდა, არავის არ უნდა, რომ თეიმურაზის ნაირი ადამიანი იყოს, ხო? თუმცა რაღაც მე სიმპათიები ყოველთვის მქონდა მაინც. თეიმურაზი რა, ამბივალენტური პერსონაა. ხო, ამბივალენტურია და რაღაცნაირად ეს მაგრამ დეგრადაციაა ცაცა, ხო? ხადია, უბრალოდ ანუ შენი გადასაწყვეტია, ხო, რაღაცა ეს პასუხებიც რაღაცნაირად
პასუხი შეიძლება იყოს პასუხი აგრესიაზე. კი, კი, კი. შეიძლება მოკლა, როდესაც არის ხო იქ ძინარეს თან მიდის და ასე შემდეგ, მაგრამ აი ეს ხომ არის დაწერილი, სადაც პრინციპში დადებითი პერსონაჟი არა. არა, სუ არ ყოფით გმირები არიან. და არ არის ბყელი ეს გმირი არც ერთი. ყველგან არის ბევრი შრე. შეიძლება თქვა, რომ მარგოს პერსონაჟი სასწაული ჩვენ საქართველოს სადაც ნუაც ქალის კულტი იყო, თუნდაც ლიტერატურაში შეუხებელი ქალი იყო, უცბად მარგო წარმოჩნდა. ამიტომ გამორჩეული ხო? რომელიც აი სრულად მიუღებელი აღმოჩნდა მაშინ საზოგადოებისთვისაც და დღესაც ასე არის, ხო? მაგრამ ეს იყო რეალობა, რაც მიხეილ ჯავახიშვილმა გამოსაჯა. სხვათაშორის მე ვფიქრობ, რომ ამ წიგნის მიხეილ ჯავახიშვილმა საკუთარ თავსაც გამოუტანა განაჩენი. ცხადია. მაგრამ რეალურად შემდგომ როდესაც მიხეილ ჯავახიშვილი მართლაც დახურიტეს უკვე 27 წელს, ეხლა ყველამ კარგად იცოდა მისი პოლიტიკური შეხედულებები, მაგრამ ეს არ იყო მთავარი. მთავარი იყო აი ეს წიგნი, რომელიც საბჭოთა კავშირში ძალიან კარგად იცოდნენ ამ წიგნის ფასი. ცხადია. და რას მოუტანდა ეს წიგნი ზოგადად მათ და ამიტომ ну უკვე იქ არანაირმა იმან აღარ იმუშავა და მიხეილ ჯავახიშვილი. თან მითუმეტეს რომ ეხლა ჩვენ პროდუქტებზე საუბრობდით, ეხლა ცალ სახათ იკვეთება ჯაყო ჯივაშვილის უკან იოსებ ჯუღაშვილი. შეფხვევითი არ არის ხო, თვითონ ფონეტიკურადაც ემთხვევა ხო? გვარები ერთმანეთს და ბევრი ვერსიებია, თუმცა გაბრტყელება ამ ვერსიების არ იქნებოდა სწორი, იმიტომ რომ მართლაც უფრო სარკე არის ჩვენი მდგომარეობის და არა მაინდამაინც სატირული და მძიმე და ტრაგიკული პაროდია ვთქვა სტალინისა. თუმცა ცხადია ჯავახიშვილისთვის ეს მნიშვნელოვანი მეტოქე იყო, ხო? ამიტომაც შემთხვევითი არ არის, რომ ბერია თვალს ადგავს შემდეგ მიხეილ ჯავახიშვილს და 37 წელს დახვრეტის შემდეგ პრინციპში იგრძალება 20 წლის განმავლობაში და ჯავახიშვილის ლიტერატურა უკვე რეაბილიტაციის შემდეგ ხდება ხელახლა გამოცემა, ანუ 50-იანი წლების ბოლოს, 57-58 წელია, ხო, ბოდიში ხო? არა, იცი რა არის, მე უბრალოდ ეგ ერთი შრე არის ამ რომანს, იმიტომ რომ იდეაში ეს რომანი მხოლოდ იმ ეპოქას რო ასახავდეს, დღეს აქტუალური ნაკლებად იქნებოდა. ჩემთვის მაგალითად, სიმართლე რომ ვთქვა, მე უკვე საბჭოთა ბავშვობა აღარ მქონდა, როცა ეს ტექსტი ვისწავლე, ან საბჭოთა კავშირი კარგახმის დანგრეულიყო. ამას თუ სწორად მახსოვს, მე 11 კლასში, კლასის მასალაში იჯდა, მაშინაც დამთავრებელ კლასში, ან შეიძლება 10-ში შეიძლება ცოტა თვითები. მოკლედ, ან უკვე დიდი ვიყავი, საბჭოთა კავშირი აღარ არსებობდა და ამ თემაზე ძალიან ღიად გველაპარაკებოდა უკვე მასწავლებელი, რომ აი მარგო აქ საქართველოა, რაღაც ეს და უყვებოდა ამ ისტორიულ კონტექსტს, მაგრამ ჩემთვის იყო ძალიან საინტერესო ერთი თვალსაზრისით, რომ როდესაც მე ამ ტექსტს ვკითხულობდი, სულ სხვა მიმართულებით წამიღო ტექსტს, ანუ ეგ გასაგები ნაწილი იყო, მაგრამ დავიწყე ჩემ თავში ამ პერსონაჟების ძებნა რაღაცნაირად ავტომატურად და ცოტა იცი რა კუთხით დავინახე, რომ ეს თეიმურაზი სინამდვილეში არც არ წასულა, ანუ ეს თეიმურაზი მუდამ ცხოვრობს, ანუ მუდამ არსებობს საფრთხე იმის, რომ სამივე იყო. ანუ მაგალითად საფრთხე იმისა, რომ არაადეკვატური იყო, იმიტომ რომ თეიმურაზთან რა არის ხო, რომ სანამ თეიმურაზი იქ რაღაც აფრიკული ქვეყნების პრობლემებზე ფიქრობს, მისი ცხოვრება ინგრევა, მისი ქვეყანა ინგრევა და ის რაღაცა. აი მე გამახსენდა ეგ, როდის იცი, მაშინ ვიყავი ძალიან გატაცებული პაციფიზმით, რა, 2008 წელი რომ მოხდა და მაშინ გადამიტრიალდა, იმიტომ რომ ჩემ თავში ეგ თეიმურაზი ვიპოვე, რატო? იმიტომ რომ შეიძლება რაღაც განყენებულმა იდეებმა წაგიღოს რა, მაგრამ როცა ესეთ პატარა ქვეყანაში ცხოვრობ, რომლის გვერდზეც არის რუსეთი, რომელიც მუდმივად ომით გემუქრება, პაციფისტი ვერ იქნები. ანუ არაადეკვატურობა ამ რეალობაში დამალვაა, ხო, ემალება თეიმურაზი, ემალება ეს ინტელექტუალური ცვედანობა, ასე ვთქვათ, არსად არ მიძან, სულ არის როგორც საფრთხე ჩვენში რა, ადამიანებში, ისევე როგორც ჯაყოობაც საფრთხეა, ხო? აი ხა მაგალითად ჩვენ პრაიდზე რო ვლაპარაკობთ და იქ რო ის ვიღაცები დარბიან და რო ცდილობენ რომ ყველაზე მოწყვლადი ჯგუფი მათი გადასახედიდან დაჩაგრონ, ხო, რომ არსეობის უფლება წაართონ, ესენი ხო ჯაყოები არიან, რომლებიც სადაც ხედავენ რაღაც პატარა სისუსტეს, მზად არიან რომ ის სისუსტე გადათელონ. მაგრამ იცი რა, ჯაყოები კიდე ძალიან საინტერესო პერსონაჟი, იმიტომ რომ თავიდან ხო ეს პრინციპში ძალიან სასაცილო და კომიკურია. ანუ პრინციპში არის ესეთი სადამგადასავლო რომანების ან პიკარესკული რომანის პერსონაჟი, ხო, სატირული ტიპაჟი, რომელიც გესაყვარლება კიდეც. გესასა ეს მისი ცნობილი შეძახილი ბრინკა, ციცკა, როყვირის და აგრევიცი ჯაყომა. თვითონ ჯავახიშვილიც როგორც კვაჭისთან მიმართებაში ენის თვალსაზრისითაც გაჩვენებს როგორც ძალიან უვნებელ არსებას. ამიტომაც არის ხომ მარგო ვერც დაუშვებს იმას, რომ ეს ცნობილი ღამის ეს ტრაგიკული გადასვლა ურმით, ნუ ჩვეულებრივად მიყვება რაღაცა პრინციპში უვნებელ და ადამიანამდეც ვერ შემდგა რაღაც არსება. ნელ-ნელა როგორ იცვლება მისი ალგორითმი, მისი ანატომია,
და როგორი სახიფათო და რა იმალება თურმე ხა ტიპაში რომელი თავიდან გეგონა რომ უნებელი სასაცილოა საყვარელი და არასერიოზული და რამდენჯერ მოუტყუდით რამდენჯერ ხო აი ეს არის კი მაგას ვამბ აი მაგიტო ინარჩუნებს ხო ეს აქტუალობას რომ რაღაც აი მათ შორის ჩვენ ცხოვრებაში ხო ეს ხდება რომ ვიღაცა ადამიანი შემოვა ჩვენ ამაზე ვიცინით ანუ სერიოზულად არ აღვიქვათ რომ აი ხა ეს ამა როგორ შეიძლება რომ რამე რეალური საფრთხე შექმნას და უცბად შეიძლება აღმოაჩინო რომ ამაზე რაზეც შენ იცინი რაზეც შენ არ უშვებ ის უცბად აი ესე ტრანსფორმირდა ნეონელა ჯაყოსავით ხო ღმერთო ჩემო განა თვითონ ტროცკი არ ამბობდა იგივე პროტოტიპზე სტალინის ხო როდესაც რაღაც აზრებს გამოთქვამდა აი პირველი პერიოდი ხო ვთქვათ ამ პოლიტბიუროში რომ სტალინი და თეორია ნუ მაცინებთ სტალინის თეორია ნიშმიშიცი ანუ არასერიოზულია ეს ამას როგორ შეიძლება სერიოზულად უყურებდეთ და გამოსთან ვიყოფილა სერიოზული და არასერიოზული თქვა თქვა სამდაპირი ჯავახიშვილი როდესაც ამ რომანს წერდა ეს ფრაზა ქონდა რომ ჩემი გული სავსეა ტკივილი და ჩემი სული სავსეა სისხლი ხო ანუ ეს იყო მთელი ეს ლაიტმოტივი რაც მისდევს ამ ყველაფერს და ეხლა წეგან ლაშამ რო აღშედა სტალინთან გაიგივება ნებრივი ასეთ ვერსიები არსებობდა და სრულიად ლეგიტიმურია ეს ვერსია ასე სახელი და გვარიც კი ნუ აბარა მაგრამ სულ რომ არ იყოს ასე ხომ ჩვენ საბოლოო ჯამში ჯაყოს სახით რაღაც კოლექტიური სტალინი მივიღეთ კი აბარა რომელიც სიმბოლო იყო ამ მთელი ამ ტირანიის კი კი რომელიც აი ესე პირდაპირ აი ესე დაუფარავად ასა იმორჩილებს ხო რომ აქ ყველა მსხვერპლია ხო მარგო მსხვერპლია თეიმურაზი მსხვერპლია და შანსი არც აქვს მსხვერპს თეიმურაზი იმალება აი რა სწორეს ამახსენა რა ვერ ხედავს პრობლემას იმიტომ რომ დაინახოს რაკნას არანაირი ძალა არ აქვს და მარგო უბრალოდ დეგრადირდება სრული დეგრადაცია ამიტომაც თვით გამოტირებაც კი დაარქვეს ხო ჯავახიშვილის თვით გამოტირება როგორც საკუთარ თავთან გაიგივება ამ გამოუვალი ამბის თუცა ვერცვლი რეალობას მოცემულობა არის საშინელი და ვერცვლი ვერ და ზალიკო მაინც აი შენ დასაწყისში შეეხი ამ საკითხს რატომ იყო თუნ ნუ 30 წლების ის სასამართლო ძალიან საინტერესოა თვითონ ფაქტორი ამ ზღვაჩურის ნაწილები ტექსტის პოპულარობასაც შეუწყო მაშინ ხელი როგორც 70 წლებზეა მაგრამ მაინც რა იყო ეს საზოგადოება ბარატო ხდებოდა ასეთი რეაქციით. მართლაც იმიტომ ხო რომ ქალის კულტი, თქვა თინათინის, ნესტანდარეჯარის, აი ასეთი დეკონსტრუქტირებულია, სრული დეკონსტრუქცია ამ სახეების, ხო? აქ ორი ფაქტორი იყო, რა შემიძლია ვფიქრობ. პირველი ეს იყო, ну, машин საბჭოთა წყობისისა, რომელიც მიუღებელი აღმოჩნდა ეს რომანი საბჭოთა. კი. წყობისთვის და მეორე ეს რომანი ასევე მიუღებელი აღმოჩნდა ჩვენი ინტელიგენციისთვის. ხო, ეს უნდა. რომელმაც საკუთარი თავი დაინახა თეიმურაში და არაწყობდა ეს არის თვარია ჩასე რომ მიხეილ ჯავახიშვილმა ამ ნაწარმოებით ტრები უფრო მეტი გაიჩინა და არა მხოლოდ საბჭოთა ნომენკლატურიდან, არამედ იგივე ჩვენი ეს ვთქვათ ინტელიგენციიდან, ვიდრე მოყარეები. თუმცა ეს ნამდვილად არაკინებს ამ ნაწარმოებს მნიშვნელობას, იმიტომ რომ ამ ნაწარმოებმა სერიოზული გარდატეხა შეიტანა, შემდეგ უკვე ფსიქოლოგიაში და მე მგონი თავად მიხეილ ჯავახიშვილიც რომელიც აი მუდმივად იყო აი ანტისაბჭოთა ადამიანი რომელიც მუდმივად იბრძოდა ამას ამბობდა რომ რევოლუცია არის საშინელება ან გვიანდა დაბადებულიყავი ან ცოტა ადრეო თვითონაც ნანობდა რომ იმ პერიოდში დაიბადა თვითონაც უჭირდა ბრძოლა ამ ნაწარმოებში ხო თავის თავზეც ამბობს რომ თვითონაც უჭირს თავის თავზეც წერს ამავე დროს რომ არ არაფს იმის ჟინი და იმის ბოლომდე ბრძოლის ის რომ აი ბოლომდე მიიყვანოს ეს ასე ვთქვათ ეს ბრძოლა საბჭოთა წყობილებით რეკლამაზე გავიდეთ და რეკლამაზე ისევ გავაგზავნოთ საუბარს რომ არ გადართოთ მართალია